მოგე სამბე ჩემო ლამაზებო და ჩემო საყვარლებო ჩემო კარგებო ჩემო ტკბილებო მოდი დღეს გავაკეთოთ ჩვენ ესეთი გაშლა ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა რომელიც მოხდება ამ ну მოდი ავიღოთ პერიოდი სადღაც 1-2 კვირაში რა აი ეს მეტი არა მე გავაკეთებ კიდე მე პროგნოზებს უბრალოდ აი ყველაზე მნიშვნელოვანი რა გელოდებათ ხო თუ გინდათ გავაკეთებ მე გავაკეთებ სამ პოზიციას თუ გინდათ უყურეთ როგორც ვარიანტი თუ გინდათ უყურეთ როგორც ну თლიანი გაშლა ну თქვენი დავუშვათ ახლა მე ვარიანტები არ მოყვას ვიც რა გზამბები მაყურებელი ვინც არის ხო გუგები მეუბნები რომ ჩვენს არ გიყვარს მაგრამ მე გავაკეთებ სამ პოზიციას თქვენ თვითონ ახლა ნახავთ ახლა თუ რა დაუშვით მოგეწონება ну როგორც გინდათ თქვენ თვითონ როგორც გინდათ ხა ვინც პირველად შემოვიდა აა ჩვენთან შემოფრინდა მე მქია ვალენტინა ბარბაკაძე მე ვაკარმული და რომ მე ფსიქოლოგი და ჩვენ აქ ვწდილობ რომ არ მიკითხავთ ეგეთ მეთხაობა არ მიყვარს მე მიყვარს დაროსგან სწორი პასუხის აღება ეხლა ნახოთ ჩვენ ეხლა რა ხდება აი უბრალოდ უფრო მალე ეს მოკლე სიგნიფიკაციას გავაკეთებ ეხლა რა ხდება თქვენ სივრცეში რომ უფრო იცოდეთ რომ თქვათ ეხლა ეს თქვენი თუ არა ну აქ არის ნახოთ რა ხდება თქვენ სივრცეში აქ რაღაცა პერიოდი გაქვთ თქვენ ისეთი როცა მართლა შემიძლია ვთქვა თქვენ სივრცეში რაღაცა იცვლება იმიტომ თქვენ გაინტერესებს რა მჭის რა ხდება მინდა გავიგო საერთოდ საერთოდ მივდივარ რა უკვე გეგმები კი გაქვთ რაღაცა მაგრამ რაღაცა შეიძლება არ ხდება ისე როგორც თქვენ დაუშვით ამ მოცემულ მომენტში გინდათ და ამიტომ ხართ ესეთი ну აი რა ხდება საერთოდ რა ხდება და იცვლება თქვენი სივრცე რაღაცა მიდის თქვენი ცხოვრებიდან რაღაცა ეტაპი მიდის და ახალისკენ მიემგზავრებით ასე თქვა და მაგიტომ შინაგანად შეიძლება ვერ ლაგდებით შეიძლება ზოგი დაუშვით გადავიდეს სხვა ქალაქში საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში საცხოვრებლად შეიძლება სამსახურის შეცვალეთ შეიძლება ურთიერთობა შეცვალეთ ან ფიქრობთ რომ უნდა შეცვალო ანუ ყოველ შემთხვევაში უფრო აი ემოციები და ფიქრები ისეთ რეალებენ რომ უკვე არ იცით თქვენ სად მივდივარ, სად რა ვქნა, რა გავაკეთო, ხო? აი ეს ზუსტად ეს მომენტი, როცა ტრანსფორმაცია ხდება თქვენში, როცა არის ისეთი მომენტი, რომ მართლა იცვლება, იცვლება კი ბატონო, იცვლება რაღაცა, კი უნდა ვიმოქმედო სხვანაირად, უნდა შეიძლება სამსახურშიც იყოს რაღაცა, შეიძლება თქვენი შინაგანი დამუშავება მიდის, ანუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა თქვენი აი რაღაცა პერიოდი მთავრდება და იწყება სხვა პერიოდი. გაიგეთ რა ხდება? კი ბატონო. კი, აქ იზრდები თქვენ, აქ იცვლები თქვენ, აქ ყველაფერი იცვლება, აქ ყველაფერი და ეს სხვადასხვაში იქნება სასიხარულო. თქვენ ჯერ არ იცით გაგიხარდება თუ არა, მაგრამ ეს არის თქვენი ზრდა. კი, რაღაცა სწავლობ თქვენ. იმ ინახეთ პროსე მაღალი ძალები როგორ მუშაობენ. კი, რაღაც სასიხარულო თემა მოდის თქვენ ცხოვრებაში. აქ არის ძალიან ძლიერი ენერგიები ერთობა. ეხლა კი ბევრი რაღაცები იცვლება ეხლა ჩვენ სამყაროში და მაგიტომ თქვენ შეიძლება ფიქრობთ, რომ აი ის როგორი მომენტია, რომ ვგრძნობთ, რომ თითქოს ახლა რო თქვათ, რომ აი ისე სიტუაცია, რომ რა ვიცი მე ახლა ვერ გეტყვით, რომ ახლა მიწესძვრა მოხდა. არა, მაგრამ აი შინაგანად, შინაგანად თითქოს ხვდებით, რომ რაღაცა იცვლება, რაღაცა იცვლება და აი მაგიტომ ხართ მასზე და ნახოთ აბა ეს რა იცვლება რა. ნახოთ ახლა აბა მაშინ სამი მნიშვნელოვანი ცვლილება რა რა ხდება, რა გელოდება თქვენ. არ ვიცი, აქ მზე რომ არის, თუ ჩანს, იმედია რომ ჩანს, ხო, რომ ახლა არ მინდა შევაჩერო ვიდეო და თავი პანჯრა. აი, მგონი, ну, ყოველ შემთხვევაში გამიგებთ მაინც. Так, сами მნიშვნელოვანი. ცვლილება ჩვენ ამიღოთ, ხო? ესე იგი, სადღაც 1-2 კვირა რა, დაახლოებით. აი, ნახეთ. როგორ მიყვარს, როცა იღებ ასე დაუშვით ახლა აროს და აი იმენა გრძნობ, რომ შენ უნდა აიღო იმენა ეს კალოდა და მართლა ზუსტად რომ აი მართალი რო ხარ, რომ მართლა მიდის ცვლილება თქვენში, რაღაცა
gade hart, ragața găcote ai, năcădă da, geșinie. Ai ovul tu s-a tăcut mânda, rute ragața iți celebat, cu cine te copi, iba tonul celebat, ki ikneba magam, argi ikneba, da ei maxurul de rute ragața rute celebat, ovul tu s-a risc argi, dar ați câteva cuvânt schovre bășe, esc ovul tu s-a argis montani aris, arag mișnuluba, ra, tundat sirtulebi, tundat evilebi, tundat ragața, es aris даже авандамиани ро хтеба ават эгэц ки эхла сторет кминде ро гамигот имитеро чуен оланайрат вар дакавширебули олапертан туда уже адамиани зог ай зогдер да уж молоднева ткват моицамла гахта цудат ратом имитеро шеба бевс мушаобда შეიძლება бевс акетебда рагацца да эхла мовиде дро ро даисвенс адамиани вер хтебод ро на даисвенс да рагацца ткват и мокмеде исет ма залам ром да ушвот эхла unda da svenos, ho? An შეიძლება iset, nu da svenos, tu da sahol, tu da khani manisa. შეიძლება svatashuri sahol gulis reve bidat kuat mut amla, შეიძლება i osimit arat kuat ro, ai ragatas vervitan, roit usul ai me vervitan amas, me vervitan amas da, ai is organismis masse mokmedeb, tu pinhebis tkivilegat, herhanis tkivilegat, arast orit ragatas saketeb, sadgats midihar, arast orit zit. Nu, e hachuna gashar da, tu brot, tu brot, tu brot, tu brot, Кай. Первое. Угу. А кравац არის царсулдан შეიძლება დაბრუნება ან ვიღაცის ან რაღაცა სიტუაციის, მაგრამ კარგი სიტუაციის, ხო? იმიტომ რომ ახლა აქ არის კიდე კომფორტულად გრძნობა. Აქ შეიძლება ძველი მეგობარები და გიბრუნდება და გერეკა ძველი სიყვარული შეიძლება გამოჩდეს, შეიძლება მოულოდნელად დაუშვათ, ხო? აი დაუშვათ შეიძლება დიდი ხანია თქვენ არ კონოთ კონტაქტი ადამიანთან, თქვენი წარსულიდან და ეს ადამიანი გამოჩდეს და ეს შეიძლება კლასელი იყოს, შეიძლება კურსელი იყოს, არა აქ მნიშვნელობა, აქ შეიძლება ეგეთი მომენტი. ან შეიძლება სხვადასხვა ესეთი მომენტიც კიდე რომ კაი დროს გაატარებ თქვა ბავშვთა ან შეიძლება დაკვატიჟებენ ძალიან ლამაზ ადგილას არ ვიცი რატომღაც ან შეიძლება თქვენ თვითონ დაუშვით სულ მცირე დაჯდებით და რაღაცა ძველი სურათებს უყურებთ კაი აბა ნახოთ მე ჩვენეთ აქ რა ექნება რა ისეთი ცვლილებები ხო აი ზუსტად ნახეთ აქ არის როგორი მომენტი. აქ არის როცა თქვენ ფიქრობთ ზუსტად რომ აი არ ვიცი სად მიდის ეს გზა, აი ხომიზე ხო თქვენ ჩვენ ახლა რომ დაუშვით ახლა როგორ ზუსტად რაღაცა ცვლილებები ხო? უნდა მოხდეს, მაგრამ არ ვიცით როგორ განვითარდება, რანაირად იქნება ეს სიტუაცია, არ ვიცი სა წამიყვანს, ეს იქნება ცოტა ისეთი რთული გზა, მაგრამ კარგი გზა. Argi gza ikneba, gaeget, itso komfortuli. Შეიძლება აქ როგორი მომენტი იყოს, იცით? Ai daushut tkven kundat ragatsa situatsia, romelis tkven mogtsondet. Ai kargat grzomdet as. Ak sheileba zogi brundeba ukan, tkvat sakhshe, tu daushut satsadgats mushaobet an tsasuli iqavit, ragatsa period dasrulda da midihar tkven daushut brundebit. Tu es masia, mashen shemizlia gitkrat, ro martla zalyan kargatats iknebit. Daushut avat iqavit, kho sheuzdot iqavit da fikrobdet, ro ai es im სირთულიები გამოვიარე, რა ვქნენ, რომ ეხლა მე 20 არ განიხშე შემთხვევაში არის, თქვა, ეხლა როცა ექიმობაზე, ხო, აი, ნუ მკურნალობაზე. ანუ მკურნალობა ძალიან კარგად გაივლის და სრულდება, ხო, რაღაცა მძიმე გზა გამოიარეთ, შეიძლება ზოგი, თქვა, ეხლა ან საზღვარგარეთაც იყოს წასული, ან სადმე სხვაგან იყო, ან თუნდაც არ იყო ყოველ შემთხვევაში, აქ თითქოს აი ეს უბრუნდება ადამიანს ის კარგი შინაგანი გრძნობა, ანუ კარგი ჯანმრთელობა მოდი ასე ვთქვათ, როგორც ვიყავი კარგად და ჯანმრთელად, ეს ბრუნდება, იმიტომ რომ თან გამოიარეთ უკვე ეს გზა და უკვე მართლა აღდგება ეგ სიტუაცია. თუ დაუშვათ ეს ეხება აი შეიძლება სამსახური, ხო, დაუშვათ რა ავიღოთ, შეიძლება ეგაც იყოს, რომ რაღაცა რთული გზა გამოიარეთ. ან შეიძლება არც რთული, ნუ რაც გამოიარდა, არ ეცოდეთ, ახლა მივდივარ, მივდივარ, ვაკეთებ, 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 ვაკეთებ რაღაცებს, მაგრამ არ ვიცი სად მიმიყვანს მე ეგ ყველაფერი და აქ თითქოს აი ეს რო შეიძლება თქვენი სიფრთხე, აქ არის წინსვლა, აქ არის ძალიან დიდი წინსვლა, კი ბატონო, კი. კი, თქვენ რაღაცა ის აქ მაგალი ნახეთ, პროსტა რა არ კანები, მოდის, კი ბატონო, აი
Akt kven dadzliet kvelaperi, akt kven chartičku agoneba, akt kven miudekit sheidzleba am sakmes zalian ai magrat ai qolanaerat rom etsadet qvelaperi ro gagiketebiet imisativis ro qopili qo ano ყველა გადის თავის გზას, ხო, ხა სირთულეებს და ასე შემდეგ და აქ ადამიანმა მართლა იმდენი რამე გააკეთა და აქ მაღალი ძალების ჩაერთნა, მოქცეს ძალა, მოქცეს საშუალება, მოქცეს ადამიანების შეიძლება, ხო, ისეთი რომ აი არ იცოდეთ როგორ იქნება ეს სიტუაცია, რანაირად იქნება, მაგრამ ასე იყო, ეს გზა უნდა გაგევლოთ ბედით არის ეს იყო, არის ეგეთი აკაშების წიგნი, ხო, ისა სადაც იწერება ჩვენი ბედი. Ai zustat es, iau tocmai bizat moțiunile situația, tu nu te faci, ei habo de să-i jump te lobas, tu nu te raga să gzas, ai es una gage vlot cuenda, es ola pere, țalin cargata sta srul de ba, imitoro act cuen, raga ahalit abzegata de hart ca e getracht de ba, ahalit ca e tabs, magram comportuata, exomtas, ai în perioada și roți cargati avit, ai în perioada și brunte, ai gete momente, modis act. Так, аргит ехла. Шемдеги. Угу, на котором арканები მოდის სიყვარული, ხო? Ано, ан периоდი იქნება. Арчиванის წინაც შეიძლება დადგეთ აი ბატონო, იმიტომ რომ ეს ყოველთვის არის ახლა არჩევანის არკანი წარის. Ну, ახლა აქ არის თქვენი არჩევანი რა, რას აირჩევთ თქვენ. Აქ შეიძლება იყოს ესეთი არჩევანი, რომ დაუშვოთ აა წავედი მე ხა სიყვარულს გაუღო კარები თუ არა. შეიძლება ეს არჩევანიც იყოს დაუკვირ იმას აუყვები ვინ რას იტყვის თუ მე რა მინდა ვიყო რომ ვიყო ბედნიერი მე თვითონ ისე როგორც მე მინდა თუ აუყვე იმათ ვისაც დაუშვოთ ხა ვინ რას იტყვის დამოკიდებული იყო ვიზნის აზრზე. აქ შეიძლება ეგეთი არჩევანებიც იყოს ხო? Შეიძლება არჩევანი იყოს იმაზე რომ თქვა ხა მე სიყვარული ავარჩიო დაუშვოთ ისეთი რომელსაც აი სამკუთხედში შევალ, თუ არ შევალ, არა თუ რაღაც ეს მოდის, რა ჩემთან ეგეთი მომენტი რა. და უже დავიწყო კიდე თქვა მე სამი მე პირდან ურთიერთობა თუ არ დავიწყო. Ну რაღაც ეგეთი მომენტები მოდის, რა არ შეიძლება მეჩვენეთ კიდე რა. And did I today give him. Ну რაც მეკითხარეთ პრინციპში ეგ არის რა. აქ არის კიდე როგორი არჩევანი, იცით? Დაუშვათ. Არის ისეთი სიტუაცია, რომ თქვენ ახლა გეტყვით მე ეს სურვილის ასრულება. აქ შეიძლება მოულოდნელი მოულოდნელი გაღვიძება თქვენი რაღაცა ნიჭის. კი, ზუსტად. რაღაცა თქვენში გაიღვიძებს სხვა კიდე, სხვა რაღაცა მომენტები. ნახეთ, რა ხდება. აი, შეიძლება ფიქრობდეთ თქვენ, რომელი გზა ავარჩია. აი, დაუშვეთ სწავლაზე, ხო? აი, მოგივა თქვენ რაღაცა ესეთი ნიშანი, რომ თქვენ მიხვდებით, რომ სწორი არჩევანზე ხართ, იმიტომ რომ გამარჯვებული იქნებით. აქ ეგეთი მომენტი არის. Არ ვიცი, ვისაც არის ეს მესიჯი, მაგრამ არის. Ак ай гёбдет мтели гашла эс да киде цинат ихла рат чавцере сума ჩვენებს რო რაღაც ესეთი გოგოები მოდიან და ბიჭები აქრო რომელშიც ცხოვრება რაღაცა იცვლება რაღაცა ცვლილებები მიდის რა ანუ პრინციპში ხარ რა თქმა უნდა ჩემი სივრცეში ხარ და რა თქმა უნდა ეგ ინფორმაცია მასეთი იქნება თითქოს რაღაცა გაყინული თქვენი აი თუნდაც ეს ცოდნები რაღაც ხო? იქ ან ნიჭი შეიძლება იყოს, იღვიძებს. შეიძლება უცბად რაღაცა სიტუაცია ესეთი გაერკვას, რომელიც ახლა მოგიტან თქვენ წარმატებას. წარმატება მოდის აქ. უფრო როგორ არის ეცე და აი დაუშვოთ ახლა ან თქვენი სამსახურებრივი რაღაც, ან ოჯახური, ან ну რაღაცა სიტუაციები გაერკვევა, მაგრამ გაერკვევა კარგად, სასიყვარულო და სასიხარულო თქვენთვის, კი ბატონო. ხო?
ხო? აი შეიძლება არცელოდებოდეთ, ან დიდხანს ელოდებოდეთ, ხო? თუ დაუშვათ ან ფინანსური მდგომარეობა თუ არის, ხო, სიტყვაზე და ფიქრობდეთ, როგორი იქნება, რანაირად იქნება და შეიცვლება რაღაცა და როგორ შეიცვლება. Როგორ შეიცვლება. Ну, алки, она которая раз заинтересовалась, а кто-то бурзола может идёт. Маграм З. Да, вистават. Полапер. А ну ту и ყავი და უშოთ სტაგნაციაში მოდებოდეთ, რაღაცა არ ხდებოდა, ან შეიძლება ვერ ხდებოდა, ან კლიენტი არ მოდიოდა და უშოთ ეს სამსახურს ეხება, ხო? Ან და უშოთ ახლა საქმე, ну, თქვენი არ იძრ, ну, არ ქონა ძრა და უშოთ აი აქ რაღაცა იღუიძებს. Ано, გაყინული რაღაცა საქმე, რომ აი თქვენს ეს საქმიანობაში რაღაცა იყო, თქვა ახლა სტაგნაცია, ხო? Уцпат, რაღაც მაგარი ძალები ერთობიან და აქ იცულება სიტუაცია, იღვიძებს თითქოს თქვენ და შეიძლება აღარც ელოდებოდეთ უკვე ამას, იმიტომ რომ ну, აქ ნახეთ, ეხლა ხან რავეცადე, ხან ის გავაკეთე, ხან ბრაზდებოდი, ხან ეხლა რაღაც ინფორმაციას ვეძებდე, ხო? ხან ხანრა და ხანრა და უცпат სიტუაცია ისე იცულება, რომ თქვენ გამოდიხართ ამ გაუგებარ თემიდან და ხდება ძალიან მზე, როცა არის ეს იყო იმას ნიშნავს, რომ ყველანაირად სიტუაცია ძალიან კარგადაც განვითარდება თქვენ სასარგებლოდ. Აი, მიდიხარ თქვენი პრობლემებიდან, თქვენი რაღაცა გაუგებრობიდან, აი რაღაცა ტოვებ უკან, ყველაფერი თუ რამე ცუდი იყო, რასაც თქვენ გაწუხეთ, რასაც თქვენ განერგებით, რასაც თქვენ გაბრაზებდეთ. შეიძლება კარგი რამეც იყოს, მაგრამ იცვლება. აი აქ საერთაშორის კიდე აჩვენებს არკანი იმასაც, რომ ადამიანი უფრო ვითარდება, როგორც ნუ ვიღაც საჭირო იქნება ეს, როგორც ну эзотерика. საერთაშორის эзотерика შეიძლება ადამიანის. Аба рамитис კიდე მაჩვენეთ ახლა. ხო, აი ზუსტად, აი რაც გამოვიდა აქ. Midis ragața ai dardi, midis ragața erat ai ciubi, tkva tu kondat gaugebroba, kondat tkva tkvens urtiertobas, kho es qualaperi ai es midis qualaperi, rad mevkitkh ra midis ibadona. Ai es rtuli periode, rotsa ga verigebdet ver ну арицодет ра гаваკეთო რა мелодеба шишები მაქ ხო აი ეს თითქოს ეს გზას რულდება და ნახეთ განახლება მიდის განახლება სიტუაციების აჰა წინსვლა აქ არის წინსვლა აქ არის მიდიხართ თან ახლა ეს როგორი ისეთ როგორ არის ანუ ადამიანი როცა უკვე ახალ გზას ირჩევს და ეს გზა უკვე იქნება უფრო მშვიდი და დიდი ხნის და სადაც უფრო гармония იქნება გაიგეთ და უფრო იქნება რაღაცა აი ну კი კი რაღაცა გადაწყდება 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 ის რაზეც თქვენ ბრძოლობდეთ და თქვა ახლა იდგა ერთი და იგივე თემაში ხო არ ინძრეოდა რაღაცა სიტუაცია ის სიტუაცია მართლა შეიცვლება და აი ნახეთ ახლა ეს королева кубков король мечей აი ნახეთ შეიძლება სიტუაცია ქონა თუნდაც ურთიერთობაში როცა გაუგებრობა იყო როცა წინსვლა არ იყო როცა ეს შეიძლება თქვენ იყავეთ რომ თქვა ამ ადამიანის სიყვარულზე ბრძოლობდეთ და აუშვა და ეს ადამიანი არ მოქმედებდა არაფერს არ აკეთებდა იჯდა და თქვენ ახლა მაგის გვერდზე ვერ გრძნობდეთ აი იმ ხელს სიყვარულს იმ ხელს გრძნობა ну ვინ არის რა არის რა ვარ მაგისთვის ხო ეს ადამიანი არის თავისთვის ჩუმაძის თავის ცხოვრობით ცხოვრობს, მე არანაირად არაფერს არ მაძლევს, არც სიტყვა სიტყვას, ну, ან თუნდაც ახლა სულიერი განვითარება აქ არ ხდებოდა არანაირი, ხო და აი ზედკოს აქ მაგარი ძალები ერთობა და იცვლება ყველაფერი, ყველანაირად ეს კომუნიკაცია სულ სხვანაირი ხდება, გაიგეთ, სასარგებლო არის ორივესთვის, რაღაცა შანსი გეძლება თქვენ ახალი სხვანაირად მოქმედოთ, გაიგეთ, სხვანაირად განვითაროთ ეს ურთიერთობა, კი ბატონო, აი რო არიცოდეთ როგორ რანაირად და გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. გამოდიხართ. აქ რაღაცა შეიძლება გაკვეთილი უკვე ისწავლეთ, ну რაღაცა გზა გამოიარეთ და არის წინსვლა, გამოსვლა აქ უკვე ამ სიტუაციაში, როცა არ ვიცოდი, საწავიდე რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, ვფიქრობდი იმდენს, რომ რა ვიცი, აღარ იღებდით შეიძლება თქვენ
Да, уж это хла. И масса раза сколько газ ледет беды, но арис раз с момента, как у нас тависи, что было лучше улыбнуть, какие два за нервы улыбнуть, беврами, если хо. На хат другой нервы улыба, как его зале нервы улыба, зале ганца, что было пикро бы давто урти, это бар давто у гава гзело, ар гава гзело, гава нахуй, ави де арц, ави де, ну у нас тависи ситуация, я вот хо. Da, aia că scoate și ori, și mi-e ți le-a ghid, hrătruia, si harul, să mă ghidam să-i mama ca ți era. Arbi, ți-a gădut mă vedea, băgui, băhă, tu, mi-e var, n-a ca ci era, era să-ți vam, bă, băhla, uproșe vede, n-a ca ci let, când cu o situație de aici, let, cu tot, tra, ghi, mzede, v-am trebuit, mzede, da, aha. Махализали бы такой, сикете смогли, да, ну, есть такая трансформация, а трансформация, сейчас такой нехла харда, бузну, пикроб другу рана, и радкан витарде, баругур дам тарде, бас, и сац, авац, ава, кола перед залин, гарбет, ама, стакан, да, мушавек, гаму хвалт, амдго, марио, беден, гахаре, боли, кик, неба ситуация, берутся такой, че, либо и нерви улыб, че, либо, гекнебат, а если ты рогус, сак, анела, сайт, хан, аргат, вархан, судот, вархан, миндет, куатехла, и суртерту, бахан, арминда, хан миндес партнеры хан армида давасурлу гавагрдзело ай сам сахури давтово ар давто ай рахаца гити рахац моментები მაგრამ ეს მიდის თქვენში ეხლა ცვლილება მე ყველაფერი დაალაგდება შვენივრად კარგად ეს დარდი წავა არჩევანს გააკეთებ თქვენ სწორს და მაღალი ძალები თქვენს მხარეს არის არიან გაიგდა ეს არის იმენა სამომავლოდ რაღაცა პერიოდი იწყება ძალიან კარგი ძალიან კარგი. ზოგი გახდება ძალიან წარმატებული, ზოგი გახდება ძალიან ესეთი რო აი თქვათ, თავის ადგილზე იქნება ოჯახში შეიძლება დაუშვათ კარგი. ნუ ხო მე არ შემიძლია თქვა აქ ცუდი რაღაცა, ხო? გიბატონო. გიბატონო. ზოგს ნახეთ ახლა ურთიერთობა დაუშვათ ახლა დაულაგდება თავის საყვარელ ადამიანთან, ან ზოგი შეიძლება ერთად დაიწყოს ცხოვრება. Ან უფრო სვანაირი კომუნიკაცია შეიძლება იყოს, გაიგეთ? ანუ აქ ისეთი გრძნობა მაქვს, რა ადამიანი მაგრად იზრდება. ეხა გინდაც ახლა ურთიერთობაში, გინდაც თქვენ საქმიანობაშიც, გაიგეთ რა ხდება? ანუ ეს და ეს არის როგორ ზოგი გახდება სხვადასხვა უფრო ცნობილი, ან უფრო თუ არა და საზოგადოება გაგიცნობ დაუშვათ და თუ დაუშვათ თქვენ ნუ ხართ ესეთი მედიინე ლიჩნესტი როი თქვენ ხო უფრო ისეთი დაუშვათ ან შეიძლება ზოგი თუ დაუშვათ თქვენ მეცნიერი ხართ და თქვათ მუშაობთ რამეზე ხო ან კურსებს აკეთებთ ან კომუნი თქვათ წიგნს წერთ რა ვიცი მარტო შემიძლია გითხრათ აქა წარმატება იქნება თუ დაუშვათ თქვენ ახლა ცნობილი პიროვნება მსახიობი რა ვიცი ახლა ხო აკაც რაღაცა წინსვლა გექნება თქვენს შეიძლება ახალი როლი შემოგთავაზონ ესეთი რომელმაც იქნება თქვენთვის ძალიან ისეთი მისაღები და უფრო ცნობილი გახდებით ნუ ყოველს თავის სიტუაცია აქვს ამ და ამიტომ შემიძლია გითხრათ რომ მართლა კარგი პერიოდი არის რაღაცა სრულდება შეიძლება ეს ტრანსფორმაციები ხო ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ავიღოთ აქ ორი კვირა შეიძლება ზოგს ახლა უფრო მეტ დრო დასჭირდეს მაგრამ შედეგი იქნება ძალიან კარგი დრო ძალიან მაგარი არკანები გამოდის რა ახლა მე აქა შემიძლია თქვა ამ არკანების მიხედვით რომ არა არაფერი არ შეიძლება და იქნება ცუდი ნამდვილად ვერ ვეტყვი მაგას იმიტომ რომ ნუ ძალიან მაგარი არკანები გამოდის და გვაჩვენებს რომ არ იქნება ეს მსუბუქი გზა მაგრამ შედეგი არის ძალიან ძალიან კარგი სუჯ ამ ნოტაზე დავამთავრებ დღევანდელ გაშლას გისურვებთ როგორც ყოველდღე სიხარულის ბედნიერებას წინსვლას და ყველაფერს თუ რაც არის რა ვიცი ხმ ერთმა დაგლოცოთ თქვენ ყველანაირად რო გქონდეთ აი ეს ბედნიერება და ეს წინსვლა და სიხარულის ფათაშოთ ვიღაცა შეიძლება შვილიც ხა თუ გელოდებოდით დიდხანს დაურსულდებით და შვილი ან გაგიჩნდებათ ან დაურსულდებით თუ დაუშვათ ელოდებოდით დიდხანს ამ სიტუაციაზე და იყო პრობლემები ქონდათ აი აქ ძალიან სასიხარულო იქნება ისე რა ქვია ესე მომენტი რომ აა რა ქვია კაბედნიერება იქნება ოჯახში всё გაკოცით ბევრი ჩემო და მასე